საქართველოში კორონავირუსი კიდევ 811 ადამიანს დაუდასტურდა. ინდური შტამი ძალიან სწრაფად ვრცელდება. მისი სიმპტომატიკა ცოტათი განსხვავდება, მას უფრო მეტი სურდო შეიძლება ახასიათებდეს ვიდრე სხვა შტამებს. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილემ ბადა იმრაძემ განაცხადა. მისივე თქმით, ინდური შტამი უფრო გავს ჩვეულებრივ გაციებასა და გრიპის მაგვარ დაავადებებს. იმნაძემ ასევე ვაქცინაციაზე გაამახვილა ყურადღება. მისი თქმით, აცრის დროსაც შეიძლება ანტიბიოტიკის მიღება, რადგან არავითარი კავშირი აცრასა და ანტიბიოტიკის მიღება შორის არ არსებობს. თუ რამე მწვავე ინფექცია არ აქვთ, მხოლოდ იმ დროს არ შეიძლება აცრა. თუ ადამიანი ვაქცინირებულია, მაგრამ აუცილებლობის გარემოცვაშია, პირბადე აუცილებლად უნდა ატაროს, აღნიშნა იმნაძემ. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 811 ახალი შემთხვევიდან სამეგრელოს ზემოსვანეთში 61 შემთხვევა დაფიქსირდა. ამჟამად რუხის კლინიკაში 98 COVID პაციენტი იმყოფება, ფოთის კლინიკაში 24, სენაკის კლინიკა სენამეთში 12, აბაშის ევექსის COVID კლინიკაში 20, სენაკის ლაზიკამეთში 41. ფოთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით, გასული 24 საათის განმავლობაში ფოთში კორონავირუსის 5 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა.